ანუ შარშან ძალადობრივი აქცია. თქვენ არ გინახავთ შარშან მარშალების სროლა არ გინახავთ? მარშალების სროლა ვნახეთ. რას ესროდნენ ჰაერში ისროდნენ თუ შენობას ესროდნენ ეს ნახეთ? ნახეთ თუ არ მახსენდება. პარლამენტს რო ესროეს არ გახსენდება. თქვენ აი გრიყი არ შეიძლება ჩახვიდეთ და ქვასაც ვერ დაინახავთ ალბათ. აი რა თქმა უნდა, ეს ხომ აჩვენებს, ეს ხომ აჩვენებს, რომ უყურეთ, აი ამას როგორ შეიძლება, უბრალოდ როგორ შეიძლება თქვენ ქვეყანაში, თქვენ ხო საქართველოს მოქალაქე ხართ, ამ ქვეყნის შვილი ხართ. როგორ შეიძლება თქვენ ქვეყანაში, თქვენ ამ პარლამენტს 90-იან წლებში ესწოლეს ზარბაზნები. მანამდე 2024 წლამდე 2024 წლამდე 34 წლით ადრე ამ ქვეყანაში პარლამენტის შენობა ზუსტად იმავე ადგილიდან ესროდნენ ზარბაზნებს და ავტომატებს და ზუსტად იგივე სცენა გაიმეორეს 2024 წელს და თქვენ ამის არათუ დანახვა არ გინდათ და თვალებს იბრმავებთ ამ ყველაფრის მიმართ, ეს დაინახეთ? კიდე კარგი რომ გადარჩა მაშინ ქვეყანა უარი.